საგარეჯო შუალედურარჩევნებში დამარცხებული მაჟორიტარობის კანდიდატი ქუჩის პროტესტისთვის ემზადება. პატრიოტთა ალიანსმა უკვე დაანონსა აქციები, რომლებიც მთავრობის ადმინისტრაციასთან გაიმართება. ირმა ინაშვილი რამდენი მეუბნის მონაცემების გაუქმებასთან ერთად ორი მინისტრის გადადგომას ითხოვს. არჩევნებზე არსებულ დარღვევებზე საუბრობენ არასამთავრობო ორგანიზაციები. მესამე სექტორის შეფასებით აუცილებელია რამდენიმე ცვლილება, მათ შორის სპეცუბნებთან დაკავშირებითაც, რომელიც 2016 წლის არჩევნებისთვის კანონმდებლობაში უნდა აისახოს. მე უკვე ვხედავ ეს ხელისუფლება როგორ ჩაატარებს არჩევნებს 2016 წლისთვის. კვირის ბოლოს რუსთაველის მეტროსთან ორგანიზებული აქცია მთავრობის კანცელარიასთან პოლიტიკური მოთხოვნებით დასრულდება. საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, რომელსაც ცესკოს მონაცემებით ქართული ოსნების კანდიდატმა 4%-ით აჯობა, თავდაცვის და გარემოს დაცვის მინისტრებს არჩევნების გაყალბებას შეადანაშაულებს. მათ გადადგომას და საგარეჯოში რამდენიმე უბნის შედეგების გაუქმებას ითხოვს. ვთხოვ ირაკლი ღარებაშვილს იყოს შენობაში, იქ გავჩერდეს და გავახმოვანებთ კიდევ ერთხელ ჩვენს მოთხოვნებს, გადააყენონ თავდაცვისა და გარემოს დაცვის მინისტრები დაკავებული თანამდებობებიდან. ირმა ინაშვილის არგუმენტები, რის გამოც ის რამდენიმე თანამდებობის პირი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებასაც ითხოვს, მიუღებელია არჩეული კანდიდატის თამარ ხიდაშელისთვის. ხიდაშელმა ინაშვილს დღეს ბრალდებებით თავადაც დაუყენა. იყო პროვოცირებული ირმა ინაშვილის მხარდამჭერების მხრიდან, რომლებიც ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. მისი ეს ვთქვათ, აგონია გასაგებია ამ პერიოდში, თუმცა მე მას ვურჩევდი, რომ დარჩეს სამართლებრივ რეჟიმში. თავარი მოთხოვნა, რის მიღწევასაც ინაშვილი სასამართლოს გზით შეეცდება, საგარეჯოში სპეცუბანის შედეგების გაუქმება. ასეთ შემთხვევაში ინაშვილი მაინც ვერ იგებს, თუმცა ხიდაშელს მხოლოდ 90-მდე ხმით ჩამორჩება. პატრიოტთა ალიანსი პარალელურად იმ უბნების შედეგების გაუქმებასაც ითხოვს, სადაც საბოლოო ოქმებში გამოყენებულ ბიულეტენებთან შედარებით დისბალანსი დაფიქსირდა. საკითხის სამართლებრივად გადაწყვეტისკენ ირმა ინაშვილს დღეს მართველი გუნდიდანაც მოუწოდეს. მათი ნაწილი პრობლემას ვერც აქციებში ხედავს. კანონის ფარგლებში ნებისმიერი აზრის გამოხატვა, თავისუფალი აზრის გამოხატვა შეზღუდული არ არის. სადავო მეცამეტე სპეცუბანთან დაკავშირებით ცესკომ არასამთავრობოების საჩივარი გუშინ დააკმაყოფილა და ხმები თავიდან გადათვალა. გადათვლის შედეგები ოგუნში უზუსტობა დადასტურდა, თუმცა ზედმეტი ბიულეტენის გაცემის შესახებ მას კომისიის წევრის ახსნა განმარტებაც ახლდა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში, რომელმაც დარღვევებზე საგარეჯოში 7 საჩივარი დაწერა, განმარტავენ, რომ კითხვები ჩატარებულ არჩევნებზე მათაც აქვთ. სპეციალურ უბნებთან დაკავშირებულ მარეგულირებელ რეგულაციებს ვაყენებდით როგორც წინა ხელისუფლების პირობებში, თუმცა სამწუხაროდ არც მაშინ და არც შემდგომ ჩვენი რეკომენდაციები ამასთან დაკავშირებით გაზიარებული არ იქნას. საგარეჯოში 58 დამკვირვებლით და 20 მობილური ჯგუფით მუშაობდა სამართლიანი არჩევნებით. ორგანიზაციაში უფრო მეტად პროცედურულ დარღვევებზე საუბრობენ და კანონის უხეშ დარღვევებს შუალედურ არჩევნებზე არ ადასტურებენ. მიუხედავად ამისა, არასამთავრობო სექტორის ნაწილი მომავალ არჩევნებამდე რამდენიმე აუცილებელ საკანონმდებლო ცვლილებაზე საუბრობს. სასურველია საქართველოს კანონმდებლობით დარეგულირდეს, რომ მაღალი თანამდებობის პირებს მათი სამსახურეო ფუნქციებიდან და დატვირთვიდან გამომდინარე არ მიეცეთ უფლება, რომ ჩართულები იყვნენ საარჩევნო პროცესში. სადავო სპეცუბანზე პრობლემებს ხელისუფლება არ ადასტურებს, თუმცა ამ მიმართულებით საკანონმდებლო ცვლილებებზე სამუშაოდ სპეციალური ჯგუფი უახლოეს პერიოდში ამოქმედდება.